Y la próxima. Es un santo. Чем мы сакварло адамианебо? Ту შეიძლება რომ ყველანი ამოვიდეთ კიბეებზე და დაუდგეთ ზევით. შეუძახოთ? სანამ შეუძახეთ? პოლიციელებს კიდევ ერთხელ ვთხოვთ, შეძანეს შიგნით და უწამოვლენ რაიმე პროვოკაციაზე. პოლიციის სახეები თელ საზოგადოებრივია და ტაში. უმორჩილესი თხოვნა. შენ კიდე ობა როდესაც ქვეყანაში არსებობს სახელმწიფო ტელევიზია და სხვა არაფერი აი ამ შენობაში განთავსებული უნდა დასრულდეს.